მე მგონი ძალიან მაგარი ფილტრი ვიპოვე, ყველაზე საუკეთესო სუნები. წავიდა. ყავის სუნი. დღეს შუადღეზე ყავა განადამილებია, სხვათა შორის ეხლა გამახსენდა. ამიტომ მიყვარს კი მე ესე ლავანდა ქართულად არ მახსოვს ლავანდა, რა ქვია ლავანდას? არ ვიცი რომელზე, მოდი მეხუთეზე იყოს, ძალიან რომ გიждდებიო, არა. ფულის სუნი, ფულს კი აქვს სუნი თავისი, მაგრამ როგორც ასეთი ფულის სუნზე არ გიждდები მერვეზე. Play-Doh, Play-Doh სუნი აქვს. პლასტილინის სუნი? No, მეცხრეზე. New car, new cars აქვს რაღაცა რეზინის, პლასმასის, რაღაცა მაგდაგვარი სუნი. არა მგონია, მაინც მომწონს. ვანილა, ვანილის სუნი, ვანილს აქვს რაღაცა სუნი? აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორც ასეთი ვანილის გემო არ მიყვარს, არც ნაყინში, არც, რა ვიცი, ვაფლებში და ასე შემდეგ. ამიტომ მეექვსე არ მიყვარს. შოკოლადი, შოკოლადის სუნზე ვგიჟდები. ამაზე უფრო კარგი რამე თუ იქნება, მაშინ მე აღარ ვთამაშობ. ეს არ მიყვარს მეათეზე. ქლორის სუნი რატო? ნეტა მანამდე დამესვა ეს მეათეზე დამესვა ჯობია. კაი, ქლორის სუნი იყოს მეოთხეზე და მეორეზე იქნება ბეკონის სუნი. კაია, კაია. მიყვარს კი, რა თქმა უნდა. მომეწონა, ამიტომ ლაიქი, კომენტარი და გამიზიარე, რა თქმა უნდა და გამომიწერე. პაკა!